გადმოვიდეთ ოთკოვ საქართველოსში. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა მორიგი პრევენციული ღონისძიების გატარების დროს სალენჯიხის მუნიციპალიტეტში ხეთქვის უკანონო ტრანსპორტირების ფაქტი დააფიქსირეს. კერძოდ დაბა ჯვარში მოქალაქე სატვირთო ავტომანქანით ციფრის ჯიშის 9 კუბური მეტრი მოცულობის მორის ტრანსპორტირებას ახდენდა. გარემოსთვის მიყენებული ზიანი 2200 ლარს შეადგენს. ფაქტი შეიცავს სისხლის სამართლის ნიშნებს. მასალების შემდგომი რეაგირებისთვის საოლქო პროკურატურას გადაეგზავნება. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის სამეგრელო ზემოსვანეთის სამსახურის თანამშრომლების მიერ წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გამოვლენილი იქნა წიფლის ჯიშის 21 ერთეული მრგვალი მორის უკანონო ტრანსპორტირების ფაქტი. ვინაიდან აღნიშნული ფაქტი შეიცავდა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, მასალები გადაგზავნილი იქნება საოლქო პროკურატურაში.